თავარი ჩვენი რეკომენდაცია გახლავთ ის, რომ ყველა ჩვენ ერთად საზოგადოება დავიცვათ ის რეკომენდაციები, რასაც ჯანდაცფერო იძლევა. ჯერჯერობით, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში სიტუაცია ბევრად უკეთ გამოიყურება მეხელობაში მაქსები სიტუაცია, ვიდრე ჩვენს მეზობელ ან სხვა ქვეყნებში, ეს ჩვენ დამშვიდების საფუძველს არ გვაძლევს და უნდა იყოს უფრო მეტი მზადყოფნა. კერძოდ, კიდევ ერთხელ ხალხს ვუსვამ, მთავარი რეკომენდაციები ხო? პირბადის დარება, დისტანცირება, ხშირი ხელების დაბანა და ზოგადად ჰიგიენური წესების დაცვა აუცილებელი. თავი უნდა ავარიდოთ დიდი თავშეყრის ადგილებს. მესმის, რომ ეხლა ამ შემსუბუქების პროცესში ხალხს მეტად უნდა გართობა და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს ზომიერების და იმ რეგულაციების ფარგლებში, რაც დადგენილია. უმჯობესი იქნება თუ კი მოსწავლები დაუბრუნდებიან სასწავლო პროცესს, ვინაიდან ის უფრო საფრთხეს შემცველია მათი განვითარებისთვის, ვიდრე სხვა საკითხები. ამბობენ იმასაც, რომ მტკიცებულები პირდაპირ არ არსებობს იმის თაობაზე, რომ ეს პანდემიის გამავრცელებლები შეძლებენ ბავშვებია. თქვენ თუ ხედავთ იმის შესაძლებლობას, რომ სექტემბრიდან უკვე განახდეს სწავლა ბავშვებს? რამოდენიმეჯერ მე გავაკეთე განცხადება, რომ დღეს ეპიდსიტუაცია რაც ჩვენთან არის და მადლობა ყველას, ვინც იცავს ამ წესებს, ყველას ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ნებისმიერი იცით ახლა, რომ ყველაზე მასშტაბური ღონისძიება იწყება ორშაბათს, რაც ეს პანდემია დაიწყო, მას შემდეგ ერთიანი ეროვნული გამოცდები. ყველა ზომებია მიღებული იქ, რომ მინიმუმამდეა დაყვანილი და ინფექციის გავრცელების რისკი. ასევე დღევანდელი ეპიდსიტუაციისთან გამომდინარე, არავითარ საშიშროება იმისა, რომ სწავლა არ დაიწყოს, არ კიდევ ერთხელ ხალხს ვუსვამ, თუ ეპიდსიტუაცია ჩვენ მსგავსი როგორიც გვაქვს დღეს შევინარჩუნეთ, არავითარი საფრთხე სწავლის დაწყებისა არ გახსნას. სწავლა დღეს ნაწილობრივ დისტანციურია, ხალხს ვუსვამ. სექტემბრიდან თუ ეპიდსიტუაცია ასეთი შევინარჩუნეთ, საკითხი განხილული იქნება საკოორდინაციო საბჭოს შედომაზე და დარწმუნებული ვარ, რომ სწავლის აღდგენას ტრადიციულ სტილში არ ექნება საკითხი.